როგორც გიარჩენებთ სანდრა გავა მასაც კეთოს კიდე აიძახია რომ დამშობა აქ მე მაინც ფულს აღარ მიცემ რა ფულს აღარ მიცემ სანდრა როგორც გავა ეგრევე ეს ნიშნავს ასევე წარფით დაჩქარებას ჩემ საქართველოს დაბრუნების ესე უკვე საკითხები და სანდრას გამარჯობა მაგ ნიშნავს რომ შემოდგომამდე ივანიშვილის ბუთი აღარ იქნება საქართველოს ხელისუფლებაში და ეს ყველა თითოეულს უკვე უნდა გაიაზროს ხო ახლა იმას კიალაძეთ თქვათ ერთი მერი მეორე მერი მახოლოდ თქვენ იწყებთ საქართველოს გადარჩენას და თქვენ აკეთებთ საქართველოს გადარჩენას თუ თქვენ ირჩევთ ჩემ თუ თქვენ ირჩევთ სანდრას ეს ნიშნავს რომ შემოდგომაზე უკვე საქართველოს შეკრება სხვა ხელისუფლება თქვენ დაგიბრუნდებათ ხელისუფლება ზუგდიდი დაიწყოს სწრაფად გადაქცევა საქართველოს ყველაზე განვითარებულ ქვეყანაში ალბათ ეს იგულისხმება სწორედ იმაში, რომ სანდრა რულოვსის პროგრამაში აქვს ეს ლაზიკის პროექტი, რომელიც ცდება მერის კომპეტენციის ფარგლებს. ეგ არის თავალი. გასწევთ თავალი, როგორ ცდება, არაფერს არ ცდება. ამა თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, ხელისუფლება მაინც შეიცვლება საქართველოს ძალიან მალე და როგორ წარმოგიდგენთ, რომ მე პირველად საქართველოს ვინმე შეგელიათ მე მუშაობ ლაზიკის შეიძლება თქვენ არ ვიმუშაო. მაშინ ზუგდიდმა უნდა თქვას უარი ამ პროექტზე, ესე გამოდის რა პრაქტიკულად, ვიღაც შეგელიათ, რომელიც არის გაგზელებული, გაგზელება კორუმპირებული კოჩების ხელისუფლების თქვენ გახსოვთ რომ ცირამერი კორუმპციის გავ მოიშორეს ეს კაციც არის ჩოვლებრივი დივანიშვილის სისტემის ჩოვლებრივი ნაწილი იყო არც იქ არც ახეთ და ძალიან მარტივია ან თქვენ უნდა მომცეთ საშუალება რომ ეს ავაშენო და ერთად თქვენ თან გავაკეთოთ შეგიძლიათ თქვენ შემოსავლები ან და ჩვენ უნდა შევიქროთ პრობლემები იმიტომ რომ ეს პროექტი მაინც შემიაშენებელი იქნება მაინც პედაგოგი გეუბნებით და გინდათ ისხოროთ მაგარ ქალაქში გინდათ რომ ბათუმელები გიყურებდნენ შურით, გინდათ რომ ბაქოელები გიყურებდნენ შურით, გინდათ რომ მთელი რუსეთი და უკრაინა გიყურებდეთ შურით. უკაცრავად, მაგრამ მომეც საშუალება დაგეხმაროთ. და ეს საშუალება დახმარების არის სწორედ ეს. ეხლა მე ჩვენი სხვა რა ვართ, სანდრა ხო თანამდებობას არ ეძიებს, ეძებს, როცა მან მოდის, ხო? თუ ევროპელმა ადამიანმა თქვა რომ მე ვიცხოვრებ ამ ქალაქში, ეს ხო ვიღაც ვაკელ ცუკაკუნებს ხო გეშლება. ის ყოველთვის ასრულებს დაპირებას. თუ ის თქვა, ხო შეიძლება წინარჩენების მე უნდა და მათკა სახლის კიდვა და გადმოსახლება და ასე სახლს ქონდა შერჩეული ახალში და მეუთხარი რომ უბრალოდ ეხლა თუ იყიდი მაგ სახლს უბრალოდ ჩამოგაგზავნე და დაგიყადაგება და არც ერთი რა თქო. მაშინ უნდა და უკვე გადმოსვლა. და ძალიან მარტივია თუ ოჯახს რომ გადმოვალ ესე გადმოვალ თუ ოჯახს რომ ვიქნები სუფასოვალი მე ეგ დახევარი ზუგდიდის ეს ხალხი ძირითადად რო თბილისში ვიც ეხლა საკრებულოებში თემაში მერიაში ნახევარდროს თბილისში ატარებს სანდრა იჭდება მან